მოგესალმებით, ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამსტობენ, მე ასტროლოგი ტელეწამყვანი მიხეილ ცაგარელი თქვენთან ერთად ვარ დღესაც და ცხადია ჩვენ ვისაუბრებთ იმ მოვლენებზე, რომელიც მოსაოდნელია ახლოს ერთ კვირაში. საუბარია 9-15 თებერვლის შუალედში მიმდინარე ასტროლოგიურ პროგნოზზე, როგორ იქნება ეს კვირა, რა ტენდენციებია მოსაოდნელი, სწორედ ამის ირგვლივ ვისაუბრებთ დღეს და პირველ რიგში დავიწყოთ რით. როგორი ტენდენციებია მოსაოდნელი ამ კვირის განმავლობაში. მე მინდა მაინც კიდევ ერთხელ ვთხოვოთ ყველას, რომ ცოტა მეტი სიფრთხილე გქონდეს ამ კვირაში, იმიტომ რომ შემდეგი კვირიდან დედამიწა უკვე პოზიტიურ ენერგოველში გადადის და რასაკვირველია სასიკეთო ცვლილებების ტენდენცია მოიმატებს. ეს უდავო იქნება, მაგრამ ეს კვირა კიდევ ითხოვს ყურადღებას. ეხლა მოდი ავუშვოთ ისიც, რომ ჩვენ ალბათ მაინც მე ვფიქრობ, რომ სამყარო გვეხმარება იმ კუთხით, რომ 17-ში იცით ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული მზის დაბნელება, მერე 3 მარტს გვაქვს მთვარის დაბნელება. 17-დან 3 მარტის ჩათვლით ჩვენ მოგვიხდება ეგრეთ წოდებული დერეფნის დაბნელების დერეფნის გავლა, რომელიც ყოველთვის ცოტა რთულია და ზოგიერთ ადამიანს აქ ტვინიც უბნელდება და ბევრი სხვა რამე. მინდაგით რა, ამიტომ დედამიწა ამ პერიოდისთვის იწყებს უკვე აღმასვლას, გადადის უფრო დადებით ენერგოველში და აი ხშირად ვატყობ მე ამას, რომ როცა მოდის რაღაც ეს რთული პერიოდი, აი რაღაცა ძალა კიდე ეს დადებითი გვეხმარება ამ კუთხით და შედარებით მაინც მოგცემს იგი საშუალებას თავისი დადებით ენერგოველით, რომ შედარებით გაანეიტრალოს ეს დაბნელებების რთული მაცდუნებელი პერიოდი და ეს უდავოდ ძალიან კარგია. მაგრამ ეხლა რო ყოფილიყო დედამიწა კიდევ უარყოფით ენერგოველში და კიდევ დაბნელებების დერეფანი, რასაკვირველია, უფრო რთულად გაევლიდა ზოგიერთი ჩვენთაგანი ამ პერიოდს. ეხლა მოდი ავუშვოთ რა ტენდენციები ამ კვირის განმავლობაში, ესე კიდევ ერთხელ ამ კვირაში მაქსიმალური სიფრთხილე. ურთიერთობებში არავით არის მზადმეტი დაძაბულობა, პროვოკაციებსაც აქ ნუაყვებით ამ პერიოდში და ეცადეთ, რომ მაქსიმალურად ყველანაირად ეცადეთ, რომ შვიდობიანად. რაღაც პრობლემაა, შვიდობიანად გადაწყვიტეთ, რაღაცა დაუშვათ საკითხია, აკაც ეცადეთ ზედმეტად გულთან მიიტანთ ნურაფერს და ეცადეთ, რომ ცოტა ასე ვთქვათ, სტაბილურად გავიაროთ ეს ცოტა რთული ეს კვირაც, რომელიც ითხოვს ყველასგან ყურადღებას. არის შეუძლო აუცილებლად ყველა რაღაც ნეგატიურ სიგნალს და რაღაცა ყველას რაღაც გარკვეული პრობლემა შეეხება, არა, რასაკვირველია, მაგრამ ტენდენცია არის ზოგისთვის შეიძლება სწორად არეგოს ცუდი პირიქით და საკმაოდ სერიოზული სასიკეთო ტრანსფორმაციის პერიოდიც იყოს კი ბატონო, მაგრამ მაინც ყველას მართებს ყურადღება, იმიტომ რომ ეს უკვე პირად ჰოროსკოპზეა დამოკიდებული. ახლა თუ ადამიანს ამ პერიოდში, ახლა ზუსტად ამ კვირაში პირად ჰოროსკოპში აქვს ფარველი ანგელოზის და იუპიტერის შეერთება და თან კარგი ასპექტები სხვა პლანეტებთან, პირიქით, მას შეიძლება საკმაოდ დიდი წარმატებაც ჰქონდეს ამ კვირის განმავლობაში. მაგრამ ეს ახლა მაინც ასე ხშირი არ არის და ბევრს არ ექნება თავისთავად, ხო? ამიტომაც ძირითადად მასისთვის ჩვენ ასე დროს ვამბობთ, რომ ზოგიერთი გამონაკლისის გარდა ეს პერიოდი მაინც რთულია და ყველას მაინც მართებს ცოტა მეტი ყურადღება ჯანმრთელობის მიმართ, მათ შორის ურთიერთობების მიმართ, ბიზნეს საქმიანობის მიმართ და ასე შემდგომ. ამიტომ ეცადეთ, რომ ეს კვირა ცოტა ფრთხილად გავიაროთ, არ ავყვეთ პროვოკაციებს და რაღაც სხვა სახის სირთულეების წინაშე არ აღმოჩნდეთ. ეხლა მოდით სხვა მომენტები განვიხილოთ კიდევ, რომელიც მოსაოდნელი ამ კვირის განმავლობაში და პირველ რიგში მოიხსენებათ, რომ აქ უკვე ჩვენ სატურნი 14 რიცხვში და ვენერა. აი ეს ორი პლანეტა გველოდება და რა კუთხით. ახლა ვენერა გადაასვლებს სამშაბათს თევზების ზოდიაქოში. არ არის ცუდი, იმ კუთხით, რომ ვენერას უყვარს თევზებში ყოფნა. ამიტომ ეს გვაძლევს უფრო მეტ ემოციურობას, გნობიარობას, უფრო ურთიერთობა რომანტიკული გახდება, სასიყვარულო პარტნიორული, ხოლო სატურნი გადადის ვერტში უკვე შაბათს, რაც ნიშნავს იმას, რომ უკვე შეუერთდება პლანეტა ნეპტუნს, რომელიც ასევე ვერტშია. ეს მოვლენა ფრიად ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი იქნება, თუმცა ამ მოვლენის მნიშვნელობაზე ალბათ ჯობია რომ უფრო იქით კვირას ვისაუბროთ, როცა უკვე სატურნი უკვე გადავა და შეუერთდება პლანეტა ნეპტუნს. ესე იგი, მოდი ავუშვოთ ახლა ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების პერსპექტივები ამ კვირის განმავლობაში, ზოგადად რომ კვირა ცოტა რთულია, დედამიწა ჯერ კიდევ უარყოფით ენერგოველშია.
ეს მე მგონი იმედია გავიგეთ და ვეცადოთ რომ ეს კვირა მაინც ცოტა ფრთხილად და წინდახადულად გავიაროთ ყველანაირად. ეხლა რა შეეხება ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნების პერსპექტივებს და ნუ დავიწყოთ ვერძით. ვერძზე პირველში გავითვალისწინოთ რომ ეს კვირა ჯერ კიდევ ვითხოვს ყურადღებას ხა ჯანმრთელობის მიმართ ნაკლებად. იმიტომ რომ ჯანმრთელობას ეს ნიშანი არ ურჩევის პირიქით ჯანმრთელი აქტიურია, ენერგიულია, ინიციატივიანია, ლიდერია, ხელმძღვანელია. უდაოდ ეს ტენდენციები აქ არის უფრო მეტიც რეფორმატული მოქმედებისთვისაც საკმაოდ კარგი პერიოდია, მაგრამ რაღაცა შეიცვლება თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება ცხოვრებისული პოზიცია. ან რაღაც დაუშვათ თქვენი წარმოდგენა ამ მოვლენასთან დაკავშირებით შეიძლება ასევე შეიცვალოს. თუმცა ვიმეორებ, ეს სასიკეთოთაც შეიძლება გამოვლინდეს თავისთავად, უფრო მეტიც ავტორიტეტი გაიზრდება. ეს პერიოდი, რომ შესაძლოა თქვენ შეგიძლიათ რაღაც პრობლემური სიტუაცია, გადაწყვიტოთ ეს პრობლემური სიტუაციები. აქ მეგობრებთან, ნაცნობებთან ურთიერთობა იქნება საკმაოდ კარგი და აქვე აუშვათ ის რომ ეს პერიოდი, რომ შესაძლოა მაგალითად, განსაკუთრებით უკვე კვირის მეორე ნახევრიდან თვალსისაცემი გახდება, რომ აქ შეიძლება ფეიკების ტენდენციების წინაშე აღმოჩნდეთ. ანუ აუცილებლად გადაამოწმოთ ინფორმაცია. ეს არის წყალქვეშა დინება და მათ შორის ინტერნეტ ინფორმაცია, რათა აქედან არ დაუშვათ რაიმე სახის შესტოები. მაგრამ მთლიანობაში ვერძი ასე თუ ისე მაინც წარმატებული ამ კვირის განმავლობაში უბრალოდ ნუ იჩქარებთ გაწყვეტილების მიღებისას და რაიმე მოქმედების დროს, რათა ამით რაღაც სახის შესტოები არ დაუშვათ და მე რაიმე პრობლემები არ დაებიოთ. ამ ტენდენციებს მიაქცევთ ყურადღება. რაც შეეხება კუროების ენერგოტონუსი მაინც ჯერ კიდევ დაბალია. ამის შემდეგი კვირიდან დაიწყებს იგი ამაღლებას, რასაც თქვენ იგრძნობთ, ამიტომ ამ კვირაში არ გაცივდეთ, არ გადაიღალოთ. ეცადოთ საკუთარ თავზე ზედმეტი პასუხისგებლობა არ აიღოთ. სხვა სახის პრობლემებმა, ჩვენს ფინანსურმა, ან რაღაც ზოგიერთ შემთხვევაში ცოტა საკონფლიქტო სიტუაციებმა, განწყობამაც ისე რა შეიძლება მეტად იჩინოს თავი და ამას მიაქცევთ ყურადღება, მაგრამ მაინც ზოგიერთ მომენტიდან იგრძნობთ, რომ რაღაც ცვლილებები შემოდის თქვენ ცხოვრებაში. მე ახლა არ დავავიწყდეს, რომ რადგან პლანეტა ურანი ასწორებს უკვე თავის მოძრაობას და კუროს ზოდიაქოში ხდება ეს, გადის ფინიშის სწორზე, სანამ გადავა 26 აპრილს უკვე ტყუპებში, იგი უკვე იქნება გასწორებულ მდგომარეობაში, მოძრაობაში, კუროს ზოდიაქოში, რაც ნიშნავს იმას, რომ აქ უკვე ის რაც დაიწყო 2018 წლიდან თქვენ ცხოვრებაში, მათ შორის ფინანსური კუთხით, შეიძლება სამსახურებრივი კუთხით, შეიძლება მეგობრებთან ურთიერთობების კუთხით, ან რეფორმების კუთხით, აი ეს ყველაფერი უკვე აქ შეჯამდება და გავა ფინიშის სწორზე, რო იტყვიან. ამიტომ ეს დიდი დაუშვათ ჯახი პრობლემები, რომელიც იყო ამ წლების განმავლობაში, ეს ყველაფერი ხა ნელ-ნელა დაწყდება, დაალაგდება, ახალ იერსახეს მიიღებს. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ეხლაც მაგალითად გარკვეულწილად ზოგიერთ შეეცვალოს მაგალითად სამსახური, ან ზოგიერთ შეიძლება შეეცვალოს სოფხედულობა, ან ცხოვრებისული პოზიციაც კი შეეცვალოთ, შეიძლება ფინანსური მდგომარეობა შეიცვალოს და ნუ ახლა ყოველ შემთხვევაში იცით რა. მე მაგათად გირჩევთ კუროებს და არ მარტო კუროებს, საერთოდ ეს ყველაზე მეტნაკლებად ახდენს და გავლენას, მაგრამ კუროზე განსაკუთრებით რომ მაინც კუროს ზოდიაქოში ხდება. მე მაინც გირჩევთ რომ თუ რაღაცა ისეთი მოხდა, რომ ამ პერიოდში დაუშვათ ან სამსახურის გარშე დარჩით ამ ფინანსების პრობლემა შეიქმნა, ესე იგი ცოტა სწორად მევდგეთ მოიტამ საკითხს. ეს ნიშნავს მხოლოდ იმას, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ცუდი ხართ. არა, ეს მხოლოდ ნიშნავს იმას, რომ რაღაც ახალი მოდის თქვენ ცხოვრებაში. ურანი არის რეფორმების სიახლეების მმართველი და მას მოაქვს რაღაც ახალი, შეიძლება ახალი სამსახური კიდევ უკეთეს, შეიძლება ახალი ფინანსური წყაროები და ასე შემდგომ. ხო, ამისთვის რა არის საჭირო? რომ ძველი უნდა დასრულდეს. ამიტომ თუ ძველი არ დასრულდა, ახალი ვერ შემოვა. ფაქტობრივად ის ნიშა უნდა იყოს გასუფთავებული, სადაც შემოვა ახალი, ხო? ამიტომ თუ რაღაცა უნდა გვარი რა მოხდა, არ იდარდოთ, ზედმეტად არ ინერვიულოთ და ასე შემდგომ, იმიტომ რომ ეს არის ეგრეთწოდებული წმენდის პროცესი იმ სიახლისთვის, რომელიც მოსაოდნელია თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ ეს ტენდენციები თვალსაცემი იქნება ზოგიერთისთვის, თუმცა მოიწეს წავნიშნოთ, რომ აქ საკმაოდ მებრძოლი სულისკვეთება ჯერ კიდევ ესეთ კუროს ხასიათში გამოვლინდება. სხვაშორის თუ კარგი ურთიერთობები შეარჩუნება თქვენსა და ხელმძღვანელებს შორის, აქ ეძლევათ იმის საშუალება, რომ ეს ამანაც ხელი შეუწყოს თქვენს პროფესიონალურ განვითარებას და კარიერულ წინსვლას გარკვეულწილად. რაც შეეხება ტყუპებს, უპირველეს სკოლისა მოდით ავუშვათ, რომ ენერგოტონუსს აქ არ უჩივი, ჯანმრთელობა მდგრადია, ეს ნიშანი აქტიური, ენერგიულია, გონება მახვილია, საინტერესო შეხვედრების, მგზავრობის, მოგზაურობის, შემოქმედებითი
გეგმების პერიოდია გარკვეულწილად არის ეს ყველაფერი, თუმცა 7 მაინც არ არის პერიოდი, რომ გარკვეულმა თქვენმა თუ არა, მაგათ მეგობართა პრობლემებმა შეიძლება აქ მაინც ეჩინონ თავი. და რაღაც ისეთმა ინფორმაციამ, რომელმაც შეიძლება ცოტა დაკარგინოთ სიმშვიდე შინაგანი. აი ესეც გავითვალისწინოთ. აქვე აღმოჩნდა ისიც, რომ აქ შეიძლება ზოგიერთი აღმოჩნდეს ჯარიმის გადახდის წინაშე ან რაღაცა დაუშვათ ვალდებულება თუ არ შეასრულეთ ამის კომპენსაციის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს აი ესეთმა წყალქვეშედინებებმა შეიძლება ეჩინონ თავი, მაგრამ თლიანობაში არ არის საერთო ჯამში კვირა ცუდი თუ არ იჩქარებთ, თუ ზედმეც არ ელაპარაკებთ და საიდუმლოს არ გათქვათ, მაშინ სხვა მხრივ აი მაგათ კი მგზავრობა მოგზაურობის კუთხით, პერიოდი ძალიან კარგია, უცხოელებთან აქტიური კონტაქტების კუთხით, უცხოენების ათვისების მხრივ, შეიძლება უცხოელებთან პარტნიორული თანამშრომლობას კი ჩამოყალიბდეს, აი ამ თვალსაზრისით პერიოდი უდავოდ კარგია, რაც თორეა განმსჭვალებით ოპტიმიზმით. ოპტიმიზმი კი თქვენი წარმატების ერთ-ერთი მთავარი საკუთხედი ხდება. რაც შეეხება კირჩხიბებო, ნუ ცოტა რთული პერიოდი, იმიტომ რომ გოტონუსი მაინც დაბალი გაქვს, ჯანმრთელობა არ ამდგრადია, ფსიქოემოციური არასტაბილურობა ასევე იჩენს, მეტად თავს და სხვა თქვენს ირგვლივაც რაღაცა უსიამოვნო ტენდენციებმა ან დაუშვათ მოვლენებმა შეიძლება ეჩინონ თავი. გინდათ არ გინდათ თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ ამ მოვლენების ერთ-ერთი მონაწილე. შესაბამისად დაშვების ტენდენცია მაღალია, რაც უკმაყოფილებას იწვევს არ მარტო თქვენში, არამედ ირგვლივ ყოველ ადამიანებში და აი მათი მითითებები ამასთან დაკავშირებით შეიძლება თქვენთვის ძალიან გამოყენებელი აღმოჩნდეს. რამაც შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში კონფლიქტების გამოიწვიოს. თქვენი ასე ვთქვათ ემოციურობა განსაკუთრებით გამძაფრებულია. ყველა, ნუ მოიესე ვთქვათ, ყველა საკითხს, ყველა საქმეს, რომელსაც ახლა აპირებთ, ან დავუშვათ გეგმავთ, ან პარტნიორულ თანამშრომლობას ჭირდება გასაიდუმლოება. არ გათქვათ წინ და წინ ინფორმაცია. რაც მეტად ინტუიციაზე დაყრდნობით იმოქმედებთ, მით უფრო მეტად წარმატებული იქნებით ამ კვირის განმავლობაში. შემდეგი კვირიდან უკვე თანდათან თქვენი ენერგოტონუსი დაიწყებს გაუმჯობესებას და უკვე ნელ-ნელა ნათელი პერსპექტივები თვალშისაცემი გახდებიან. რაც შეეხება ლომის იმპერატორულ ნიშანს, ლომებო, ენერგოტონუსს თქვენ არ უჩივით, ჯანმრთელობა მდგრადია, ეს ნიშანი აქტიური, ენერგიული, ქარიზმატულია, ლიდერია, ხელმძღვანელია, მოდი ასე ვთქვათ, ხელს სკობს იგი პროფესიონალურ განვითარებას, ურთიერთობებს, თუმცა ის წარმოშობთ, რომ ზოგიერთი პროექტი ან წამოწყება მთლად ისე შეიძლება სწრაფად და კარგად არ წავიდეს, როგორც თქვენ ეს სურთ. იმიტომ რომ აქ შეიძლება ზოგიერთ მათგანს დაჭირდეს გარკვეული კორექცია, ან დაუშვათ რაღაც ცვლილება, ასხვაშუის აი ძველ საქმეებისადმი შეიძლება დაგაბრუნოთ სამყარო ამ პერიოდში და მათი გამოსწორებაც მოგიწიოთ ამ პერიოდში. ამასთან ერთად ცვლილებები შეიძლება შეიტანოთ თქვენს გეგმებში და თუ მეტად დაკავდებით კოლექტიური საქმიანობით, უკეთესი იქნება ვიდრე ინდივიდუალურით, სხვა შორის აი პარტნიორული თანამშრომლობის დროა. აი რაც მეტად თქვენ გექნებათ კარგი პარტნიორული ურთიერთობა ბიზნეს პარტნიორებთან, საქმიან პარტნიორებთან, თუ ვინმე სასკوارლო პარტნიორებთან, ეს მეტად გაზრდის თქვენი წარმატების შანსებს. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ აი ზოგიერთ ადამიანს, რომელიც ჩემთან მოდის პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით, ძალიან უკვირს რაღაცა დეტალები და აი რისი დეტალები მაგალითად ახლა ამასთან ლომთან დაკავშირებით გამახსენდა. აი მაგათ პირად ჰოროსკოპში შეიძლება იყოს ესეთი პოზიცია. აი ადამიანს უნდა ფინანსები, ხო, რომ ფინანსურად იყოს უზრუნველყოფილი, კი ბატონო, მაგრამ პირდაპირ მითითებაა. სასკوارლო პარტნიორული ურთიერთობები და ფინანსები პირდაპირ კავშირშია და საქმე. აი ეს სამი პარამეტრი, ხო? ანუ ჩანს ესე პირადი ურთიერთობა აირია, ეგრევე ერევა იმ ადამიანს საქმე და აღარ შემოდის ფინანსები. აი ზოგჯერ უკვირთ ხოლმე და მე არა მიდასტურე მე რომ ნამდვილად ასე იყო, მაგრამ უკვირთ რომ ეს ერთი მეორესთან რატო ეს აი ესეა ჩემო კარგება, იმიტომ რომ ბევრი ენერგია ერთი მეორესთან არის კავშირში და ფინანსებს აქვს თავისი ენერგია, საქმეს თავისი და ასე ვთქვათ ურთიერთობებს კიდე თავისი. არის პერიოდები, როდესაც ჰარმონიზაცია ამ ენერგიების სახელს უწყობს ფინანსების გაძლიერებასაც და პირიქით. აი ამიტომ აი ლომთანაც ეს მომენტია ამ შემთხვევაში მოიტავშოთ, რომ ეს ის პერიოდი, რომ შეუბისას თქვენ კოლექტიურ ძალისხმევაში ჩართვა უფრო მეტ შესაძლებლობას მოგცემთ და პარტნიორული ურთიერთობა. პარტნიორული თანამშრომლობა და თუნდაც აი სასკوارლო პარტნიორთან კარგი ურთიერთობა მეტად ხელს შეუწყობს თქვენ საქმიან წარმატებებს და ფინანსური გენერაციის გაძლიერებას. რაც შეეხება ქალწულებო გავითვალისწინოთ, რომ ენერგოტონუსი თქვენი მცირდება. შედარებით ადვილად შეიძლება დაიღალოთ. ამიტომ მესმის, რომ სულ გინდათ იშრომოთ, სულ გინდათ რაღაცა გააკეთოთ, მაგრამ
ნუ გადაიღლებით თორემ არ შესწომებს დავშვევ თქვენთან მოგეშლებათ ნერვები ამიტომ იმოქმედეთ იმოძრავეთ საქმეს გააკეთეთ ოღონდ და ასვენეთ საკუთარ თავი მეცით ორგანიზმს დახარჯული ენერგიის აღდგენის შესაძლებლობა ასევე მოიტანხმოთ რომ ცოტა სირთულეები შეიძლება წარმოიქმნას საქმეებში სამსახურშიც კი გარკვეულმა პრობლემებთან რაღაცა ქაოსმა შეიძლება ეჩინოს თავი უფრო მეტიც აქ კარგად ვერ გაარკვევთ რა როლი გაქვთ მაინც თქვენ სამუშაო პროცესში ამნაც შეიძლება ცოტა დაგაბნიოთ მოდი ასე ვთქვათ აქ სწრაფად სვადი სიტუაციებია თქვენს ირგვლივ ახალი საქმეები პროექტებიც ახალი თანამშრომლები შეიძლება გაჩნდნენ აი რამდენად მოახდენ თქვენ სწრაფ ადაპტაციას ამის მიმართ ეს არის მნიშვნელოვანი და ეცადეთ რომ კარგი ურთიერთობა შეენარჩუნოთ კოლეგებთან ხელმძღვანელებთან ეს ამშვენია თქვენთვის და კიდევ ჯანმრთელობას ცოტა მეტი ვარდება აი შემდეგ გვერდიდან უკვე თქვენი ერგოტონუსი და ჯანმრთელობის მდგომარეობა დაიწყებს გაუმჯობესებას რაც შეეხება სასწორებს სასწორებო პრელისკოლის სასიყვარულის დროა რაც მეტად ახლა კარგი ურთიერთობა გექნება სასწავლო პარტნიორებთან შვილებთან მიმართებაში ეს თქვენი სერიოზული ცხოვრებისული წარმატების ფაქტორია აქ საჭირო საჭიროა თუ მეტად შეძლებს უშარმებწული სულისკვეთების გამოვლენას ლიდერული ორგანიზაციის წარმოჩენას ესეც ხელშეუწყობს საჭიროს თქვენს ცხოვრებისულ წარმატებებს აქ ნიჭის უნარის გამოვლენისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია ზოგადად თქვენთაგან შეიძლება აღმოჩნდეს ახალ რომანტიკულ კავშირებში ან ძველი ურთიერთობა უფრო მაღალ დონეზე აიყვანოს ეს ის პერიოდი რომ შეუბისას ემოციურ სფეროს უნდა განსხვავებული ყურადღება აი ემოცია გაქვთ არასტაბილური ამიტომ მაქენა გამომდინარე უცებ შეიძლება შეგეცვალოთ ხასიათი რაღაც შიდა გაღიზიანება მოიმატოს რაღაცა უცნაური სურვილები შეიძლება გაგიჩნდეთ ემოციურ ფონზე რაც რასაკვირველია გიშლით ხელს იმაში რომ დროულად დასახოთ თქვენი მიზნები და სწორად იმოქმედოთ რომ ეფექტურად გამოიყენოთ თქვენი ძალები და შესაძლებლობები აი ეს არის მთავარი ხელშემშლელი ფაქტორი ამ პერიოდში მაგრამ თუ თქვენ გაგირთულდათ ურთიერთობა შვილებთან და სასწავლო პარტნიორებთან ეს კიდევ დამატებით სირთულეებს შექმნის თქვენს ცხოვრებაში ამ პერიოდში რაც შეეხება მორიელი ზოდიაკოს ნიშნავდებლებს ერგოტონუსი ჯერ კიდევ დაბალი გაქვთ შემდეგ კვირიდან დაიწყებს იგი ამაღლებას ამიტომ ამ კვირაში ცოტა გავფრთხილდით საკუთარ თავს ნუ გადაიღლებით დრო და დრო მიეცით საკუთარ თავს ცოტა დასვენების საშუალება მოულოდნელი მოდი ასე ვთქვათ მოვლენების პერიოდია და აქედან გამომდინარე სასწავლო პარტნიორებთან ურთიერთობა შეიძლება ცოტა დაიძაბოს ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება დაშორებითაც კი დასრულდეს ამავდროულად აღმოჩნდეთ რომ გამოჩნდებიან ესეთი ადამიანები რომლებიც ეცდებიან თქვენი შესაძლებლობების გამოყენებას ფრიად საეჭვო საქმიანობაში რაც არასტაბილურობას შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში არის გამორიცხული რომ შეიძლება დაგეძაბოთ ურთიერთობა ოჯახის წევრებთან ან ნათესავებთან მიმართებაში რაც ნეგატიურ დახს დაასვას მომდავრად თქვენს წარმატებებს ასევე აღმოჩნდეთ რომ საყოფაცხოვრებო პრობლემა შეიძლება ეჩინონ თავი აქ თუ რაღაცა გაგიფუჭდათ სახლში ეს რაც ყველა მოითხოვს დამატებით სახსრებს დროს ენერგიას ეს არ არის აუცილებელი მაგრამ ტენდენცია არის და თუ ესეთი რამ მოხდა ამ კვირაში რომ მზად იყავით ცივი გონებით ყველაფერი შეასრულეთ ზედმეტი ემოციების გარეშე რაც შეეხება მშვილდოსნებს პირველ რიგში დინამიური პერიოდი ეს ნიშნავენ აქტიური ენერგიული ინიციატივიანი ანამდვილ ლიდერია ხელმძღვანელია თუ შეიძლება ესე ითქვას თან საკმაოდ ოპტიმისტურია კონტაქტების შეხვედრების მოლაპარაკებებისთვის საუკეთესო პერიოდია და აქ შეიძლება რაღაც პარტნიორული თანამშრომლობაც კი ჩამოყალიბდეს დისპუტებში მიიღოთ მნიშვნელოვანი მონაწილეობა და ესე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენთვის აქ აღმოჩნდეთ ისიც რომ აი წყალქვეშა დინება რას უკავშირდება აქ ვეცადოთ რომ არ ავიღოთ ვალი კრედიტი მოდი ასე ვთქვათ ხო ამას მე შეიძლება მოყვეს დამატებით სირთულეები იმიტომ რომ მაინც ფინანსური მდგომარეობა ცოტა არასტაბილურია ჯერ კიდევ ბევრი იქნება დაუშვათ იქ დაპირებები სხვათა მხრიდან მოლაპარაკებები მაგრამ მათი უმრავლესობა არ შესრულდება მერე და ეს ძალიან მოხშელი ფაქტორი იქნება თქვენთვის მეტი თავდაჭერა ფულის ხარჯვის კუთხით აი ეს არის აუცილებელი პირველი ფაქტორი რომელიც გიშლით ხელს ესე იგი ფინანსური ხარჯი ცოტა შევამციროთ კვირაში და პირად ურთიერთობებში მეტი ტაქტი და თავდაჭერა გამოვავლოთ. ნუ იქნება ზედმეტად ხისტი, სულსწრაფი, სარკასტული, ეს ხოლმე დაძაბავს პირად ურთიერთობებს და ხელში უშლის თქვენს განვითარებას და კიდევ ფეიკების ალბათობა ამ კვირაში მაღალია. ამიტომ ეს ადვილად ნუ რავის, ნუ უჯერებთ.
ყველაფერი გადაამოწმეთ თუ რაღაც საბუძზე გაქვს ხელი მოსაწერი ყველა პუნქტს გადახედეთ, ნუ ჩქარობთ. თორე აქაც შეიძლება შეცდომები დავუშვათ. რაც შეეხება უკვე თხის რქას, თხის რქება უპირველეში გავითვალისწინოთ, რომ ფინანსური შემოსავლის პერიოდებით, რომ ადრეული დაწყებული საქმედან თქვენი ბიზნეს პროექტებიდან შეიძლება გარკვეული თანხები მიიღოთ, ან იპოვოთ რაღაც დამატებითი დავუშვათ წყაროები ფინანსების ახალ იდეებში, პროექტებში კი შეიძლება ჩაერთოს ზოგიერთ თქვენთაგანი, მაგრამ რამდენად სწრაფად მოვა ფული, იმდენად სწრაფად წავა ორი იმდენი. იმდენად შეიძლება მოულოდნელი და ესეთი ხარჯის წინაშე აღმოჩნდეს. აი მოულოდნელი საღირლები, მოულოდნელი კაპიტალ დამატებები და ასე შემდგომ, მოულოდნელი ინვესტიცია და ასე შემდგომ და რას თქმა უნდა ამის ინიციატორები იქნებიან თქვენი პარტნიორები. და ამიტომ შეიძლება ხახამშრალი დაგდოვოთ საბოლოოდ ამ პარტნიორებმა, იმიტომ რომ საერთოდ დაცალოთ თქვენი ფინანსური შესაძლებლობები. ამიტომ ამ კუთხით იღავით ცოტა ყურადღებით და აკონტროლეთ თქვენი ფინანსური ასე ვთქვათ შესაძლებლობები. ამასთან ერთად სარისკო მოქმედებებს მოვერიდოთ, მით უმეტეს თუ ეს ფულთან არის დაკავშირებული. ყველაფერი უნდა იყოს ზედმიწევნით დაწოლილი, საერთოდ მე გირჩევთ რომ ამ კვირაში ზედმეტად ფულს ხელს ნუახლებთ, თუ რაღაც განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის. აი შემდეგ კვირიდან უფრო სასკეთოა ფულთან რაღაც დაკარგვეული მოძრაობა და არა ამ კვირაში. რაც შეეხება მერწყულებს, მერწყულებო, თქვენი დროა, ენერგოტონუსი ყველაზე მაღალი გაქვს, ჯანმრთელობა ყველაზე მდგრადია და ეს პერიოდი ხელსკობს აქტიურ მოქმედებას, ინიციატივის გამოვლენას, გონებამახვილობის და კომუნიკაციის წინაპლანზე წარმოჩენას. ეს ის პერიოდები, როდესაც გეგმების რეალიზაციის დროა, შეხვედრები, მოლაპარაკებები, სასქესო კონტაქტებისთვის საკმაოდ კარგი პერიოდია და ამიტომიღბალის თქვენს მხარეს არის. მნიშვნელოვანი ცვლილებების დროა შეიძლება ესეც ვთქვათ. თუმცა რა შეიძლება შეგიშალოთ ხელი ამ პერიოდში. აი თუ თქვენ არა გაქვთ ზუსტი გეგმა მოქმედებისა. ასევე პლუს ამას ემატება ხასიათის ცვალებადობა და სურვილების ცვალებადობა მოულოდნელი. ამან შეიძლება ამოგაგდოთ თქვენს და თქვენი პარტნიორების კალაპოტიდან. და აქედან გამომდინარე, ნუ ჩქარობთ ყველაფერი კარგად გაიაზრეთ. 7 ჯერ გაზომე, ერთხელ გაჭერის პრინციპით იმოქმედეთ, იმიტომ რომ აი ესეთი თქვენი მოქმედებები, ახლობლებსაც გამოიყვანს სწორობიდან და საქმიან პარტნიორებსაც. ეს არის მთავარი ხელშემშელი ფაქტორი. თევზებო, ეს კიდევ ერთი ბოლო კვირა, მოდი ესე ვთქვათ, რომელიც უნდა მოითმინოთ, იმიტომ რომ ეს არის მაინც დაავადების წინა პერიოდი, საკმაოდ რთული. დავეცადოთ, რომ ეს კვირაც ზოგადად ფრთხილად, იმდახედულად გამლოთ. არაფერი ახალი მნიშვნელოვანი აქ არ დავიწყოთ. აკონტროლეთ რა ხდება ზურგს უკან, ჯერ კიდევ არ ძინავთ აქტიურად მოქმედებენ თქვენ საწინააღმდეგოდ ფარმტრები, ჭორები, ინტრიგები, ეს ტენდენციები აქ რას ქვია, არის თვალშისაცემია. ენასკვილი დააჭირეთ, საიდუმლო დაიცავით ზედმეტს, ნუ ილაპარაკებთ თქვენი გეგმების შესახებ, ანუ დისჰარმონიული დაძაბული პერიოდია, ხო? ხასიათის ცვალებადობა, დეპრესიული ელემენტები, ცუდი აზრები, შიშები, ცოტა გაძლიერდება ზოგიერთ თქვენთაგანში. ამიტომ ცოტა ყურადღებით, ანუ ემოცია მაქსიმალურად ვაკონტროლოთ. სხვის მხრიდანაც კი თქვენს მიმართ რაღაც უტაქტო გამონათქვამებთან ძალიან ისეთ აგრესიულმა მოქმედებამ შეიძლება ძალიან გამოგეღვანოთ წონასწორობიდან. ამიტომ მოვერიდოთ მინიმუმამდე დავიყვანოთ ახლა კონტაქტები, რომ კონფლიქტებში არ გადავარდეთ და აქვე უნდა ისიც რომ აქ ჯობია უფრო ინდივიდუალური საქმით შემოიფარგლოთ, ვიდრე კოლექტიური ძალისხმევაში ჩაერთოთ და მშვიდად გავიაროთ ეს დღე. სიტყვით მიაქცევთ ყურადღებას ჯანმრთელობას. აი შემდეგ კვირიდან ნელ-ნელა უკვე დაიწყება ამაღლების, ვთქვათ, სასკეთო ტენდენციები თქვენ ცხოვრებაში. ეს რაც შეეხებოდა 12-ვე ზოდიაქოს ნიშანს, მათ პერსპექტივებს 9-15 თებერვლის შუალედში. ეხლა მოდით უკვე გადავიდეთ ცალკეულ დღეებზე და ვნახოთ ეს დღეები როგორ იქნება თქვენთვის და არის მომასწავებელი. პირველში აი ხვალინდელი დღე, ეს არის უკვე 9 თებერვალი. ხვალორშაბათი დღეა, გეომაგნიტურია. გეომაგნიტური იცით რას ნიშნავს? ეს ნეგატიური კოსმური ენერგიები დიდ ზეგავლენას ახდენენ გულსის დარღვევან თქვენ სისტემაზე და აქედან გამომდინარე შეიძლება უგუნებობა მიჩინოს თავის ტკივილებმა, სხვადასხვა სახის დისკომფორტულმა ტენდენციებმა. რა ვქნათ ახლა ამ შემთხვევაში, თუ ესეთ რამ იქნა, პირველ რიგში აკონტროლეთ წნევა. თუ წნევის პრობლემა იქნა, აუცილებლად წამლების ან ყავის პროფილაქტიკა. რათა მოიყვანოთ წესრიგში თქვენი ორგანიზმი, გასაგებით უკეთ იგრძნოთ თავი და მაშინ უფრო მეტად წარმატებულადაც იმოქმედებთ. და მოდი აუშვათ, რომ აი ხვალ სამყარო აშკარად შეამოწმებს თქვენი შეთანხმების სიმტკიცეს. დღეს მეორე ნახევარში კი ცოტა მოიმატებს ადამიანთა ხასიათში შური, ეჭვიანობა, სარკაზმი, წყენა ხასიათში,
კარგია ხვალინდელი დღე იმისთვის, რომ განთავისუფლდეთ ზედმეტი არაფრის მომცემი ძველი ნივთებისაგან. პარტნიორთა ურთიერთობებში ნუ იქნები ზედმეტად მომთხოვნი და ამბიციური. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ხვალ შარცასკესო რეპროდუქტიული სისტემა. აი ხვალინდელი დღე სხვა შორის კარგია მანქანების ყიდვა გაყიდვისათვის. აი თვითშემეცნებისათვის კომპეტენტურობის გამოსავლენად ამას უწყობს იგი უდაოდ ხელს. და აღნიშნოთ, რომ კარგია ხვალინდელი დღე კუროს, კერჩხების, თხეისკას და თევზების ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულთათვის. რაც შეეხება ახლა უკვე 10 თებერვალს ეს არის სამშაბათი დღე. ესეც გეომაგიტურია და სხვა შორის 3 გეომაგიტური დღე მოდის. ზედიზ, ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი. ამიტომ ვიყავით ყურადღებით, როცა ეს ზედიზ დაიწყობა ერთმანეთს ეს გეომაგიტური დღეები, ეს ყოველთვის არასასიამოვნოა, განსაკუთრებით აი ვინც დაუშვათ უკვე ასაკშია, ვისაც პრობლემები აქვს გულსიძარღვან სისტემასთან, ფსიქიკასთან, აი ისინი განსაკუთრებით რეაგირებენ. ეს დღეებზე და აი ამიტომ კიდევ ვიმეორებ სამშაბათსაც თუ რაღაც დისკომფორტი გაქვს, წნევას მიაქცეთ ყურადღება. და შეიძლება ამისი პროფილაქტიკით მოიყვანოთ იგი წესრიგში. და კიდევ აღნიშნოთ, რომ ჩვენ გვაქვს საყურადღებო 21 წუთი. 10 ანუ სამშაბათს 11 საათიდან 2 წუთიდან 11 საათამდე 23 წუთამდე. აი ამ დროს გვაქვს მიმართულება დაკარგული, ანუ კურსო მთვარის პერიოდი, რომლის შედეგად ზედმეტად დუმდება ყურადღება ადამიანებში, შეიძლება გახდეს ამ პერიოდში 21 წუთის განმავლობაში მიზეზი არასასურველი ტრავმებისა და ავარიებისა. რაც ითხოვს ზღოლებისა და ქვეით ატმოსფეროლებისგან განსაკუთრებულ ყურადღებას. სავსებით საკმარისი 21 წუთით, რომ აქ რაღაცა უყურადღებობამ გამოიწვიოს ტრავმულ-ავარიული ტენდენციები და იღავით ამ დროს ყურადღებით. და 10 კიდევ რით არის მნიშვნელოვანი. სწორედ 10 უკვე თებერვლიდან ამ სამშაბათი დღიდან 6 მარტამდე სიყვარულის, ხელოვნების მმართველი პლანეტა ვენერა გადაასვლებს თევზების ზოდიაქოში, ეს მოვლენა მეტად განაპირობებს პირად, მათ შორის ურთიერთობებში მეტ ემოციურობას, გზნობიარობას, სენტიმენტალურობას, ინტუიციას, რომანტიზმს, განავითარებს ასევე შემოქმედებითი ნიჭის გამოვლენის უნარს, მათ შორის კარგ ქორეოგრაფიულ მონაცემებს, ვისაც ცეკვა გიყვართ, აი თქვენთვის დგება გადასწარები პერიოდი. ასევე გააძლიერებს საქველმოქმედო სულისკვეთებას ადამიანებში რელიგიისა და ეზოთერული საკითხებისადმი, რწმენის საკითხებისადმი მეტ დაინტერესებას და გააღვევს ასევე ზედმეტ ფანტაზიებს, ტყუილებისადმი მიდრეკილებას, ილუზიებს. აი ამ ნეგატიურ ტენდენციებს მივაქცევთ ცოტა მეტი ყურადღება. თუმცა ეს მოვლენა მეტ ფინანსებს მოიზიდავს წეც სფეროებში, როგორც არის პოეზია, ლიტერატურა, ხელოვნება, ტურიზმი, სასტუმროების ბიზნესი, იგივე ფილოსოფიის, ფსიქოლოგიის სფეროებში. კარგია სამშაბათს იურისტებთან ურთიერთობა, უცხოენების ათვისება, ვარჯიშები, სპორტული ღონისძიებების ჩატარება და პარტნიორთა შესაძლებელი იქნება რთული საკითხების მოგვარება. ჯანმრთელობის კუთხით სამშაბათს სუსტდება ღვიძლი, ნავლის ბუშტი, საზარდული მენჯბარძაყის ძვალი. ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოთა მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა არ იქნება სასურველი. ყველაზე კარგია სამშაბათი ვერძის და ტყუპების ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულთათვის. სანამ გავაგრძელებთ ამ ასტროლოგიურ პროგნოზის განვითარებას, პირველში კიდევ ერთხელ მინდა შევახსენოთ, რომ გამოსულია ასტროლოგიური ლიტერატურა, შენი ჰოროსკოპი ჟურნალი და ასევე დიდი ჟურნალი, უბრალოდ ჩვეულებრივად ჰოროსკოპი სახელწოდებით, ხო? და ორივე ფრიად საინტერესო იქნება იმედია თქვენთვის. ჟურნალ შენ ჰოროსკოპში არის მთელი თვეების და მიხედვით პროგნოზები ცალკეული ზოდიაქოს ნიშანთათვის წლის ბოლომდე თვეების და მიხედვით, ასევე მფარველი ანგელოზის დრო, საათი და შემდგომ მათი მნიშვნელობა და ასევე ცხენის წელიწადზე, თვითონ ცხენზე, როგორც ასტროლოგიურ ნიშანზე უზარმაზარი ინფორმაცია ასევე აქვს. ამის გარდა თქვენ იცით, რომ არის ესე იგი ჟურნალი ჰოროსკოპიც ასევე, სადაც ჩვენ გვაქვს აღნიშნული 2026 წლის პოლიტიკურ საზოგადოებრივი პროგნოზი თავისი ასე ვთქვათ გამოსახვით, გრაფიკული, რას ნიშნავს ამას აქ წაიკითხავთ. ამის გარდა ესე იგი შიგნით თქვენ იცით, რომ გაქვთ ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების, როგორც აღმოსავლური ასევე დასავლური კალენდრით ასტროპროგნოზები 2026 წლისა და აქვე ჩვენ გვაქვს აგრეგირებული გრაფიკული გამოსახვით გეომანტიის მდგომარეობა დედამიწისა. საიდანაც მიხვდებით დედამიწა რა მდგომარეობაში და რას უგადის ეს ადამიანებს ესა თუ ის მოვლენა და რა პერიოდში. შეგნით ასევე თქვენ გაეცნობით ყოველდღიურ
ასტროპროგნოზ თვარის კალენდრის დამიხედვით და ასევე შეგნით თქვენ გელოდებათ რა სკვლია სიურპრიზები ასტროკალენდრის სახით. აქ ჩვენ გვაქვს პატარა ასტროკალენდარი ჯიბის ეგრეთწოდებული, რომელიც შეიძლება ჯიბეში ჩაიდო და ეს იქნება მხოლოდ თქვენი ზოდიაქოს ნიშნის მთელი წლით გათვლილი დადებითი და უარყოფითი დღეები, ასევე ახალმთვარეობის მნიშვნელობა. ამის გარდა შეგნით ასევე თქვენ ახავთ ბიზნეს შემოქმედები და სასიყვარულო კალენდარს თავისი პლუს-მინუს დღეებით, ასევე სამედიცინო ასტროლოგიურ კალენდარს, სადაც აღნიშნულია დღეები, რომლისთვისაც სასურველი არ არის ამა თუ იმ ოპერაციების ჩატარება, იმიტომ რომ ორგანოები ამ დღეებში სუსტდება და ეგზადმეტი ჩარევა ქირურგიული სასურველი არ იქნება, გადაუდებელი შემთხვევების გარდა თავისთავად და ასევე არის დიდი საოჯახო ასტროლოგიური კალენდარი, რომელიც 1998 წლიდან გამოდის, ამჯერ უკვე წინა საუკუნიდან და აქედან გამომდინარე აქ გაქვთ ყველა სახის დადებითი უარყოფითი დღეები, ახალმთვარეობა, საბრძოლო 12-ვე ზოდიაქოს ნიშნისთვის გათვლილი წლის ბოლომდე. ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, შეერაგებული და წარმატებული. სხვათა შორის აქვე აღნიშნოთ, რომ ყველა ამ ჟურნალებზე, ასევე ყველა ამ კალენდრებზე მითითებულია ტელეფონის ნომერი, რომლითაც თქვენ შეგიძლიათ პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით მოგმართოთ უკვე ჩვენ, მათ შორის მე კონკრეტულად 599-51-52-38 ვიმეორებ 599-91-52-38 და გავაკეთოთ თქვენ პირადი ჰოროსკოპი და ვნახოთ რეისთვის ხართ მოსული ამ ქვეყნად, რა კოსმიური მისია გაქვთ, რამდენად ასრულებთ, რამდენად არ ასრულებთ. დღესაც ძალიან საინტერესო პიროვნებასთან მქონდა ურთიერთობა, რომელიც იყო ფრიად დაბნეული და ვერ გაიგო, დაუშვათ იგივე სამსახურის დაკარგვის ტენდენცია და სხვა ტენდენციები და ვერ გაიგო რა საშუალებს და შემდგომ და იყო ძალიან დაბნეული, იმიტომ რომ ვერავინ ვერაფერს ვერ უსნის. და კიდევ სიარულმა სხვადასხვა საეჭვო ნათელმხილველებთან და მკითხავებთან ლაცუთ ღმერთებაში ჩააგდო მისი აურა, მინდა გითხრათ. ამიტომ დღეს დამშვიდდა, დაწყნარდა, ყველაფერი გაიგო, უამრავი კითხვა ჰქონდა თავიდან, აღარ იცოდა საიდან დაიწყო. მე ერთი რამ ვთხარი მხოლოდ ბოლოში მივიდეთ და თუ კითხვა გექნება მერე კი, მაგრამ გარწმუნებ რომ არ გექნება და მართლაც აღარ გქონდა. ესე იგი, ნაუხსენი და ყველაფერი გაიგო, რაც თავარია, დამშვიდდა იმ კუთხით, რომ მან უკვე იცის პროგრამა აქვს. რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ამ მდგომარეობიდან გამოვიდეს ყოველგვარი მკითხავების, ნათელმხილველების გარეშე და იმდანაც შემართული წავიდა, რომ არა მეპარება ეჭვი, რომ ამას ყველაფერს გააკეთებს და ფრიად წარმატებულის იქნება, მით უმეტეს მოდის პერიოდი, როდესაც მას ეწყება 3 წლიანი ძალიან კარგი აღმავლობის პერიოდი, უნდა ეს ყველაფერი უკვე ივლისიდან. და ივლისამდე უნდა მოასწროს გარკვეული განწმენდი პროცედურების, რაღაც სხვა სახის ტენდენციების გათვალისწინება, გაკეთება, რათა მოიყვანოს უკვე იმ პერიოდისთვის ორგანიზმი და მისი შიდა ენერგოცენტრები სუბთან მდგომარეობაში და წესრიგში. და მე უკვე თავისთავად, იმიტომ რომ ხშირად ადამიანები მეკითხებიან, რომ მე ვამბობ, რომ კარგი პერიოდი გაქვს და მე მეუბნებიან, რომ სულაც არ მქონდა კარგი პერიოდი. გამოკარგება, მოდი ახლა ესეთ მოკლედ ვთქვათ რა, მოკლედ უცებ გაგებინოთ. ადამიანში არის 12 განსაკუთრებული ენერგოარხი. ეს ენერგოარხები, მერიდიანები წყვეტენ ბევრ თქვენთვის მნიშვნელოვან საკითხებს. არის არხი, რომელიც ფინანსებთან არის დაკავშირებული, არხი, რომელიც თქვენს პირად ურთიერთობებთან არის დაკავშირებული, არხი, რომელიც კარიერას უკავშირდება და შემო. როცა ეს ენერგოარხები ბინძურდება, იქ უარყოფითი ენერგია შედის. რაც არ უნდა კარგი პერიოდი მოდიოდეს და მეგითხრათ, რომ კარგი პერიოდი მოდის, ეს გადებითი ენერგია ვერ შეაღწევს იმ თქვენს დაბინძურებულ ენერგომერიდიანებში და ჩაივლის ეს მატარებელი გვერდით. მე ხვდი და ვერაფერსაც ვერ იგრძნობთ. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ რა ხდება. აი ახლა ეს პიროვნება ივლისამდე აქვს დრო, გაიწმინდება, გაუსუფთავდება ეს შიდა არხები, მოიყვანს წესრიგში საკუთარ თავს, მათ შორის გარკვეული ვარჯიშები აქვს, ჩასატარებელი, ნერვულ სისტემასაც დაამშვიდებს, ფსიქიკას მოიყვანს წესრიგში. პრობლემა რომელიც მას აქვს სამსახურში, ამასაც სწორად მიუდგება და არ იქნება იმ განცდებში სამსახურის დაკარგვისა, თუ დაკარგავს კიდევ უკეთეს მიიღებს უკვე ივლისიდან. და აქედან გამომდინარე უფრო სხვანაირად მეუდგება ამ საკითხებს და მერწმუნეთ რომ როცა უკვე ადამიანი თავისუფლდება და ასუფთავებს თავის ენერგოარხებს მერიდიანებს, იქ ნათელი ენერგია თავისუფლად შედის და მაშინ უკვე ეს კარგი პერიოდიც აშკარად თვალში საცემი ხდება. აი ეს ტენდენციები
არის და გავითვალისწინოთ, ამიტომ კიდევ ერთხელ ვისაც გინდათ პირად ჰოროსკოპთან მოსვლა, დაგვირეკეთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 599 მზად ვარ გემსახუროთ და მაქსიმალურად ასე ვთქვათ ხელი შევუწყოთ თქვენს ასევე წინსვლას და განვითარებას. ხოლო ვისაც გინდათ ამ ჟურნალების სახლში მიღება და ძირითადად ეს ჟურნალები იყიდება ჯიხურებში, პრესის ჯიხურებში, მაგრამ თუ თქვენ გინდათ რომ სახლში მიიღოთ, სახლში მოტანით, მაშინ შეეხმიანეთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 597 1599 ვიმეორებ 597 1599 და იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული, შეიარაღებული და იმედია წარმატებულიც თავისთავად. ეხლა უკვე გავაგრძელოთ ჩვენი საუბრები და 11 დღეზე შევჩერდით, შემდეგი კვირის სათითაო დღეს მიმოვიხილავთ ასტროლოგიური პროგნოზის კუთხით. 11 თებერვალის ოთხშაბათი დღეა, გეომაგიტურია, მესამე გეომაგიტური ზედიზე დღე, ამიტომ აქაც თუ რაღაც დისკომფორტი იგრძენით, აუცილებლად წნევას ყურადღება და სათანადო პროფილაქტიკას თავისთავად და მიაქციოთ ყურადღება არა მარტო მოლაპარაკებების შედეგებს, არამედ მეთოდებსაც მოლაპარაკების ოთხშაბათს. აკონტროლეთ თქვენი აზრები, მოსავალია ქრონიკული დაავადებების გამწვავებაც. საღამოს კი მოიმატებს წარმატების მიღწევის შესაძლებლობა. Avnișot ასევე ისიც რომ შეშუს კარგია ოთხშაბათი მაგალითად უცხოელებთან კონტაქტებისათვის, მათ შორის საელჩოების, საკონსულოებთან მიმართებაში შესვლა გინდათ ხო საელჩოებში. ოთხშაბათი ამ მხრივ ძალიან კარგია და ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ღვიძლი, ნავლის ბუშტი, მენჯბარძაკის ძვალი, საზარდული ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოთა მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა არ იქნება სასურველი. დადებითია ეს დღე ლომთათვის და მერწყულთათვის, ნეგატიურია კირჩხების და თხისქა ზოდიაქოს ნიშანთათვის. რაც შეეხება 12 რიცხვს, 12 ეს არის უკვე თებერვალი ხუთშაბათი დღე. აქ მივაქციოთ ყურადღება მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდს 16 წუთის განმავლობაში. ღამე 23 საათიდან 30 წუთიდან 23 საათამდე 46 წუთის ჩათვლით. რატომ? იმიტომ რომ ღამეც კი ინტენსიური მოძრაობაა. მინდა გითხრათ თბილისში ეს ყველა მე მგონი იცით კარგად. ამიტომ ეს 16 წუთი შეიძლება აღმოჩნდეს საკმარისი, რომ აქ ზედმეტი ყურადღების მოდუნება გახდეს ტრავმების და ავარიების ფაქტორი. ძღოლებო, კვეთად მოსწორლებო ამ პერიოდში არავითარ შემთხვევაში ზედმეტად არ მოდუნდეთ. და 12-ში ხუთშაბათს კარგად გაიაზრეთ მოვლენები, რომელიც ამ დღეს ხდება. ნუაყვებით ემოციურ განცდებს მხოლოდ დღეს შეიძლება მიიღოთ საჭირო რჩევები. შესაძლებელია ბინის შეცვლაც. პარტნიორებში მეტად დაერთიანეთ დიპლომატიურობას. ამით გადაჭრით არაერთ საკითხს. და აქ ავნიშნოთ, რომ ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ღვიძლი, ნავლის ბუშტი, საზარდული მენჯბარძაკის ძვალი. დადებითია ეს დღე შილდოსნის და სასწორი ზოდიაქოს ნიშანთათვის. მეორეკით 13 უკვე ჩვენ რიცხვს თებერვლისა ეს პარასკევი დღეა. რა ხდება 13-ში? აქ თავი უნდა შევიკავოთ ახალი საფინანსო და შემოქმედებითი პროექტების დაწყებისაგან. შეიძლება ასევე გაიგოთ კარგი ამბავი ან მოულოდნელი ანაზღაურებას კი მიიღოთ. კარგია ეს დღე მაგალითად კოსმეტიკური რემონტისათვის, ავეჯის შესაძენად, საკეტის შესაძლებლად, ახალი ნაცნობობისათვის, ჯანმრთელობის კუთხით მოდით განვიხილოთ რა სუსტი ზონები ამ დღისა რომელია. ეს არის ძვლოვანი სისტემა, ხერხემალი, სახსრები, მუხლები. ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოთა მიმართებაში არ იქნება სასურველი და კიდევ 13-ში პარასკევს ძალიან კარგია ეს დღე მავნეჩვევებისგან განთავისუფლებისათვის. მათ შორის თამბაქოს წევლებსაც ეხება ეს. დადებითია პარასკევი მორიელის და თხისქა ზოდიაქოს ნიშანთათვის. მივადექით 14 უკვე თებერვალს შაბათი დღეა, ესეც გეომაგიტურია, ამიტომ ჩვენ 4 გეომაგიტური დღე გვაქვს. 3 დღეზე ორშაბათი, სამშაბათი, უშაბათი და მერე კიდევ შაბათი და აქ რა ხდება? აქ საინტერესო მოვლენაა ცისკაბადონზე. რატო? იმიტომ რომ მოდი აღვნიშნოთ რომ აქ დიდი კოსმოსური მასშტაბებელი პლანეტა სატურნი სწორედ უკვე 14 თებერვლიდან 2028 წლის აპრილამდე გადაინაცვლებს ვერტი ზოდიაქოს, სადაც იგი გაწოდებულ დაცემაში, ანუ მას არ უყვარს ყოფნა ვერტში, მოდი ასე ვთქვათ და საულთარ კარგ თვისებებს სათანადოდ ვერ ავლენს და ყველას გამოსდის ამიტომ სტრესულ სიტუაციაში. ეს არის მოდი ასე ვთქვათ გამოცდა შინაგანი სიმტკიცის გამოვლენაში. ზოგჯერ კი ხა შეუწყობს რელიგიური და იდეოლოგიური ფანატიზმის გაუგებრებას და ეს შეიძლება მოხდეს ძალადობრივი ამ ბრძოლის პოზიციიდან გამომდინარე. ეს არის პერიოდი, როდესაც შეიძლება ძალადობრივი
ნაცნობობის და ბრძოლის გარკვეულმა ჰეროიზაციამაც იჩინოს თავი რწმენათა და პოლიტიკური ინტერესების დაპირისპირების ტენდენცია იჩენს მეტად თავს. არ არის გამორიცხული სამხედრო კონფლიქტები, ну, მათ შორის თავის დროზე მე არაერთხელ აღვნიშნე, რომ მე მიმაჩნია, რომ მინიმუმ 2027 წლამდე მაინც სამხედრო ეს დაპირისპირებები არ გაჩერდებიან. მოდი ასე ვთქვათ. თუმცა არ არის გამორიცხული შეიძლება სატურნის გადასვლამ ვერტში ახალი პოლიტიკური ლიდერების გამოაჩინოს. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება შაბათ ძლოვანი სისტემა სახსრები მუხლები კბილების ზონა. ოპერაციების ჩატარება მათ მიმართებაში სასურველი არ არის განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა, რაც შორის შაბათიც კარგია, მაგალითისთვის. კოლექციის შესაგროვებად, მანქანის ყიდვა გაყიდვისათვის ხელსკობს იგი ასევე მავნეჩვეებისგან განთავისუფლებას, აი ამ თვალსაზრისით მეტად სასიკეთოა, სარესტავრაციო სამუშაოებისთვისაც ძალიან კარგია. კარგია დადებითი ეს დღე კუროს, კირჩხიბის, ქალწულის და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის. და მივადექით კვირა დღეს, ეს უკვე 15 რიცხვია კვირა. აქ ისევ ყურადღება მეგცევთ მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდს. დილის 5 საათი და 33 წუთიდან დილის 10 საათამდე 19 წუთამდე გასტანს იგია. აი ამ დროს ისევ ზედმეტად დუნდება ყურადღება ადამიანებს, შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში არასასრული ტრავმებისა და ავარიების, რაც ისევ ითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას ბრძოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისაგან ამ პერიოდში. ეს დღე უნდა მშვიდად გავატაროთ, იმიტომ რომ ჩვენ გვიახლოვდება უკვე მზის დაბნელება და უკვე აი ამ დღიდან ზოგიერთი ესეთი განსაკუთრებით ემოციური ადამიანი უკვე იგრძნობს ამ დაბნელების ნეგატიურ ტენდენციებს. ამიტომ კვირას ნუ დახარჯავ ზედმეტ ენერგიას, აკონტროლოთ თქვენი ემოციები, ზედმეტ ნუილაპარაკებ და პროვოკაციებსაც არ აყვეთ, აგრესიაც არ გამოავლინოთ. დეპრესიული ზეგავლენა მეტად იმოქმედებს კვირას კუროს, ლომის და თხისკას ზოდიაქოს ნიშნი დაავადებულებზე. ამიტომ მათ ცოტა მეტი დასვენება და სიმშვიდე მართებთ შემდეგი კვირის განმავლობაში. სამაგეროდ კარგია კვირა მაგათ სველი წესით დალაგებისთვის. ასევე პარტნიორის, მაგათ სასწავლო პარტნიორის ოჯახის წევრების გასაცნობად. აი ამ ხრივ კარგია, მაგრამ მოერიდოთ კვირას ახალი ფეხსაცმლის ყიდვას. თორე შეიძლება არ გამოგადგეთ. ან მერე მოგიჭიროთ და რაღაც სხვა სახის პრობლემების შექმნას ამასაც მიაქცევთ ყურადღება და თვალებსაც ნუ გადააღლით ზედმეტად. ზედმეტ ინფორმაციას ნუ მივიღებთ ძილის წინას, ძალიან ცუდად იმოქმედებს ძილზე. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება მხედველობა, ნერვული სისტემა, ვენები, ფეხის კუნთები და სხვა შორის შემდეგ კვირას ასევე დიდხანს ფეხზე ნოიდგებით. ჯობია იაროთ, ვიდრე იდგეთ. რათა ვენებზე არ მოხდეს ზედმეტი ასე ვთქვათ დაწოლა ამ პერიოდში. კარგია შემდეგი კვირა ვერძის და ტყუპების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულთათვის. ეხლა რაც შეეხება უკვე სხვა მშვენ მოვლენებს, ვეტავშოთ რომ ვისაც აქვს საქმე, ну მაგალითად სფეროებთან, როგორც არის ბიზნესი, ან ფინანსური დაუშვათ სფეროები და აი მათთვის იქნება უფრო ეს ალბათ საინტერესო ინფორმაცია პირველში, არავით არის მსხვილი საღირლები ამ კვირაში, ჩემო კარგებო, ამაზე ჯობია უარი ვთქვათ, იმიტომ რომ აქ თქვენი საღირლები არ გამართლებენ იმ მოლოდინს, რომელიც თქვენ გაქვთ. ამიტომ რაც გაქვთ, იმით დაკმაყოფილდით ამ კვირის განმავლობაში. რაც შეეხება მოგზაურობას, ცოტა შევიკავოთ თავი, თუ რაღაც განსაკუთრებული აუცილებლობა არ იქნება სასურველი მოგზაურობა, იმიტომ რომ წინასწარ განსაზღვრელი სხვადასხვა წინააღმდეგობის პრობლემების წარმოქმნის ტენდენცია გზაში საკმაოდ მაღალია. და ამიტომ თუ ვიმეორებ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის, ყავით ყურადღებით ხებით, იმიტომ რომ ტრანსპორტსაც შეიძლება შეექმნას ტექნიკური პრობლემები, შეიძლება და არ გვიო წესები დაჯარიმდეთ, ან რაღაცა სხვა მგზავრობის ასე ვთქვათ წევრებთან რაღაც შეხლა შემოხლა და უსიავნებაც მოხდეს. ამის ტენდენციაც არის. რაც შეეხება ახლა სასიყვარულო ურთიერთობებს პირველ რიგში, არ გინდა თათ ზეგმეტად სერიოზული დაუშვათ საუბრები, ან საყვედურები, ან რაღაც ველის გახსოვნება და ასე შემდგომ. იმიტომ რომ კომპრომისის პოვნა ძალიან ძნელია. და აქ თუ დაუშვათ გააღიზიანეთ პარტნიორი, მერე უკომპრომისო სიტუაციაში უბრალოდ მოხდება დაშორება ან სერიოზული კონფლიქტი. და ასე შემდგომ. ესე იგი, ეცადეთ რომ დაუშვათ პირად ურთიერთობებში უბრალოდ იყოთ გვერდ ერთმანეთთან ასე ვთქვათ სასიავნო ურთიერთობა, სასიავნო საუბრები, არ გინდა მძაფრი თემების განხილვა. იმიტომ რომ ამან შეიძლება მერე კონფლიქტური სიტუაციები დაბადოს. რაც შეეხება მათ ვისაც განზრახული მკურნალობის დაწყება, ესე იგი მათ საურადღებოდ მინდა აღვნიშნოთ, რომ ყველაზე კარგი დღეები გვაქვს 10 და 15.
თებერვლის დღეები და ნეგატიური არც ერთი დღე არ აქვს. დანარჩენი ნეიტრალური, ამიტომ ნებისმიერ დღეს შეიძლება დაიწყოთ. ყველაზე კარგია უბრალოდ 10 და 15 თებერვალი და ცუდი არც ერთი არ აქვს. რაც შეეხება სამსახურის შეცვლას, ყველაზე კარგი იქნება 10, 13, 15 თებერვლის დღეები. ამისთვის აქაც ცუდი დღე არც ერთი არ აქვს. თუ ამ დღეებში არ გამოგდეთ, მაშინ სხვა ნებისმიერ დღე შეგიძლიათ გამონახოთ ამისთვის. ხელშეკრულებების დასადება 14, 15 თებერვლის დღეები არის კარგი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ასევე კარგია 9, 10, 11, ანუ მთლიანობაში. 9, 10, 11, 14, 15. 5 დღე გვაქვს ძალიან კარგი და არც ერთი არ არის ცუდი. შვენიერი ეს ხელშეკრულებების დასადებად. ქორწინებისთვის კარგია 9, 11, 14 თებერვლის დღეები და არ გვივარგა მხოლოდ 12 თებერვალი. ნეიტრალური დღეებიც კარგია, შეგიძლიათ ამ კუთხით გამოიყენოთ. რაც შეეხება ბინის ყიდვა, გაყიდვა, სახალ ბინაში გადასვლას, ყველაზე კარგი იქნება 10, 14, 15 თებერვლის დღეები და აქაც არც ერთი დღე ცუდი არ გვაქვს. მშენებლობის დასაწყებად სარემონტო სამუშაოებისთვის 9, 11, 14 თებერვალი გამოიყენეთ, ხოლო 10 და 15 თებერვალი არ ვარგა. სასამართლო პროცესების დასაწყებად ყველაზე კარგია 9, 11, 13, 14 თებერვლის დღეები არ ვარგა. 12 თებერვალი მხოლოდ. ვისაც განზრახული თმების შეჭრა, მათ საყურადღებოდ მინდა აღნიშნო, რომ ყველაზე კარგი დღეებია ამ პროცედურისთვის 9 და 10 თებერვალი და ასევე 14 თებერვლის დღე. აი ეს 3 დღე გამოიყენეთ თმის შეჭრისათვის. ეხლა რაც შეეხება უკვე ჩვენ საფინანსო მოდე ასე ვთქვათ რიტუალებს, იცით თქვენ ამ რიტუალების მეშვეობით ჩვენ ვაძლიერებთ ფინანსურ ეგრეგორს, ფინანსურ ენერგიას და ამით ვიღებთ ასევე დამატებით ასე ვთქვათ შესაძლებლობებს იმისთვის რომ მოვიზიდოთ ფინანსები. აი რა მოქმედებები უწყობენ ყოველივე ამას ხელს. მოგეთ ხვალ. სხვაშორის დღესაც რო თქვა, დღეს ვალის დაბრუნება. იქნება კარგი, მაგრამ არ ვარგა საკუთარი ფულის გადათვლა. აი ხვალ მაგალითად კარგია, რა თუ კარგად არის ოღონდ მოფიქრებული, იმ შემთხვევაში მთელი ინვესტიციის გაკეთება. 10 თებერვალს ზეგ აქ შეიძლება ფულის ვალში გაცემა აღება. მაგრამ არ ვარგა ისევ საკუთარი ფულის გადათვლა, ძვირფასეულობის ლომბარდში ჩადება და ვალის დაბრუნება. 11 თებერვალს კარგია საათის შეზენა. ნებისმიერი ქველმოქმედება მოიზიდავს თქვენდამი ფინანსურ ეგრეგორს, მაგრამ 11 თებერვალს არ ვარგა ვალის დაბრუნება. ეს კიდე ზედმეტ თანხებს წაიღებს თქვენგან. 12 თებერვალს აი აქ არის კარგი ვალების დაბრუნება. კი ბატონო, მაგრამ არ ვარგა სამაგიეროდ აქ ფულის ვალში გაცემა ანაღება. და კრედიტის აღება ასევე. 13 თებერვალს კარგია საკუთარი ფულის გადათვლა. ეს მერე კიდევ მეტად მოიზიდავს ფინანსურ ენერგიას თქვენდამი და კარგია ასევე ვალის დაბრუნება. მაგრამ სხვის საფულეში ნუ ჩაიხედავთ 13 თებერვალს, თორე თქვენი საფულედან წავა ძირითადი თანხა. 14 თებერვალს ეს არის უკვე შაბათი დღე, ნებისმიერი ქველმოქმედება მოიზიდავს თქვენდამი ფინანსურ ეგრეგორს, მაგრამ აქ არ არის სასურველი შაბათს ინვესტიციების გაკეთება. და 15 თებერვალს კვირას კარგია ფულის ვალში გაცემა აღება, მაგრამ არ ვარგა საკუთარი ფულის გადათვლა. აი ეს ფინანსური ასე ვთქვათ ტენდენციები, რომელიც ამ კვირაში, შემდეგ კვირაში გველოდება და ახლა რაც შეეხება უკვე იმას, რაც დაკავშირებულია ანგელოზის საათთან. იცით თქვენ ეს ის დროა, რომელსაც თქვენ შეგიძლიათ გახვიდეთ კონტაქტზე თქვენს ფარველ ანგელოზთან და თხოვოთ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. თუ თხოვნა ადეკვატური ემისა თუ რასაც ითხოვთ და თქვენ ამას იმსახურებთ სამყაროს კარმული კანონების მიხედვით, მაშინ თქვენ ამას მიიღებთ. თუ არა, მაშინ ამას ვერ მიიღებთ. მაგრამ ის რომ ფარველ ანგელოზს გააგონებთ თქვენ თხოვნას, ეს კი და რა პერიოდში ხდება ეს ამბავი? ხვალ მაგალითად 9 თებერვალს 18 საათიდან 10 წუთიდან 18 საათამდე 50 წუთამდე. აი გვაქვს ანგელოზის დრო. გინდათ აქ 1 წუთის განმავლობაში, გინდათ მთელი ეს დრო გამოიყენეთ, მათ შორის ლოცვისთვის და თხოვნისთვის. ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, რამდენ ხანს გასტანს ეს პროცედურა. 10 რიცხვი, სამშაბათი დღე, აქ უკვე დღის 11 საათიდან 55 წუთიდან დღის 12 საათამდე 26 წუთამდე გასტანს ეს პერიოდი. 11 თებერვალს 4 შაბათს დილის 9 საათზე 15 წუთზე იწყებს ეს პერიოდი ამოქმედებას და დილის 10 საათამდე 7 წუთზე დასრულდება.
12 თებერვალს ეს არის ხუთშაბათი, დღის 11 საათი 42 წუთიდან დღის 12 საათამდე 38 წუთამდე გვაქვს ანგელოზის დრო. 13 თებერვალს პარასკევს დღის 12 საათიდან 15 წუთიდან დღის 13 საათამდე 10 წუთამდე. 14 თებერვალს შაბათს დღის 11 საათიდან 40 წუთიდან დღის 12 საათამდე 33 წუთამდე გასტანს ეს პერიოდი და 15 თებერვალს ეს უკვე კვირა დღეა დღის 12 საათიდან 5 წუთიდან დღის 12 საათამდე 56 წუთამდე. აი ეს არის ანგელოზის დრო საათი, როცა თქვენ შეგიძლიათ გახვიდეთ კონტაქტზე თქვენს ფარველ ანგელოზთან და მიმართოთ მას გარკვეული თხოვნით. ეხლა არ დაგვაგვიწყდეს კიდევ ერთი რამ, რომ ნელ-ნელა ჩვენ გვიახლოვდება და ამის შემდეგი კვირიდან უკვე ჩვენ ვისაუბრებთ შემდეგ კვირაში უკვე იმაზე თუ რა გველოდება 17 თებერვალს ამის შემდეგ კვირას. აქ უკვე მოდის ცხენი, ჩემო-კარგებო, იწყება აღმოსავლური მთვარის კალენდრით ცეცხლოვანი სტიქიის წითელი ფერის ცხენის წელიწადი და ამიტომ მოდის სერიოზული პერიოდი უკვე აბსოლუტურად იცვლება ენერგიები, შემოდის ცეცხლის სტიქია და უკვე ბევრი რამ შეიძლება და თან ამ დღეს იწყება ასევე დაბნელებების ორკვირიანი დერეფანი. ამიტომ ამის შემდეგ კვირა ძალიან მშვენიერი გასულრეთ 17 რიცხვი და ესე იგი რა, უნდა მოემზადოთ, ხო? თან კარგ დროს შემოდის, ცხენის წელიწადი შემოდის 16 საათზე 2 წუთზე. ძალიან იშვიათია, რა ესე ჩვენთვის ხელსაყრელ დროს შემოვიდეს, ამიტომ კიდევ ერთხელ შეგვიძლია პატარა სუფრა მოვაწყოთ, ავწიოთ ჭიქა, ერთმანეთს მიულოცოთ, მოვეფეროთ, უსურვოთ ყოველივე კარგი და არ დაგვაგვიწყდეს რასაკვირველია ფენშუის ატრიბუტიკა, ჩემო-კარგებო, იმიტომ რომ თქვენ იცით ალექსანდრე ჭავჭავაძის ორი ნომერი გახსოვთ, ხო? ეს არის ოპერის ზევით აღმავალი ქუჩა, ფუნიკულორისკენ, უბრალოდ 3 ნომერი, ალექსანდრე ჭავჭავაძის 3 ნომერი. აქ არის მაღაზია ლინდაო, სადაც თქვენ შეგიძლიათ აი სწორედ შეეძინოთ ეს საოცარი ნაკეთობები, სადაც არის ძალიან ბევრი ისეთი რამ, აი მაგალითად ლოტოსის წმინდა სულის ეგრეთ წოდებული გამოსახულება, რა ძალიან მშვენია და აქ კიდე ეს არის სიყვარულის სიმბოლო, ორი თევზი, რომელიც ერთმანეთთან შეერთებულია. ასევე მოდი ავუშვათ, რომ არის სიმბოლოები, რომელიც ასევე ჯანმრთელობასთან არის დაკავშირებული, თან გარეგნულადაც საკმაოდ სიმპათიურად გამოიყურება, თან ეს სიმბოლოები არ არის მარტო სიმბოლო და უბრალოდ ნაკეთობა. ამ სიმბოლოებში, აი იქიდან გამომდინარე, როგორებიც არიან, არის ჩადებული გარკვეული ენერგეტიკა. და ამიტომ ეს ენერგია მოქმედებს და მუშაობს. და სხვა შორის საკმაოდ კარგადაც ეს უკვე საუკუნეების განმავლობაში აპრობირებულია ჩინეთში. ამის გარდა თქვენ იცით, რომ აქ ჩვენ ასევე არის ესეთი აი მშვენიერი ფინანსების მოზიდვის ერთ-ერთი საუკეთესო სიმბოლო, სადაც ჩვენ გვაქვს ბედნიერების ასევე ეგრეთ წოდებული სიმბოლო კვანძი და ესე ფინანსური ეგრეგორის მოსაზიდი. აი კიდევ რამდენიმე მონეტა ერთმანეთზე, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან მომართული და ასევე კიდევ არ დაგვაგვიწყდეს აი ეს სიმბოლო. ეს არის პიაო ეგრეთ წოდებული ლომის და ასე ძაღლის ნაზავი, რომელიც არის ავი თვალისგან და უარყოფით ენერგიებისგან ერთ-ერთი საუკეთესო დამწვავის საშუალება. და ეს ყველაფერი და ბევრი სხვა რამ, ახლა მე უბრალოდ არა მაქვს ამის საშუალება, ყველაფერი გაჩვენოთ, რა ფულის გადათვლის ხალიჩა და ბევრი სხვა რაღაცა არის კიდე უბრალოდ ამის ამდენი დრო არ რჩება. აი ეს ყველაფერი ალექსანდრე ჭავჭავაძის 3 ნომერში იქაური სპეციალისტები აგიხსნიან რა, როგორ საჯობია მოვათავსოთ თქვენ სახლში, რომელი ენერგოზონა უხდება ამა თუ იმ ნაკეთობას, რაც გააძლიერებს თქვენს ენერგეტიკას და ამით კიდევ უკეთ მოვემზადებით ცხენის წელიწადის დასაწყებად და კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, გავალამაზებთ კიდეც სახლს ამითი და თან იმ ენერგეტიკას შემოვიტანთ, რომელიც იქნება წარმატების მომტანი. ნუ ხვალ დილით 11 საათზე ტელეკომპანია კავკასიის ეთერში კიდევ ერთხელ ნახავთ დღევანდელ ჩვენს გადაცემას გამეორებით, ნუ დაიდება ის Facebook-ზეც, YouTube-ზეც და ასევე ხვალ დილით ჩვენ ისევ შევხვდებით ტრადიციულად 15 წუთი რო აკლია ტელეიმედში, შემდგომ უკვე 10-20 წუთზე რადიო იმედში, მე იცით რომ დილით 10 საათისთვის უკვე პოსტივის დილის გადაცემაში შევხვდებით ერთმანეთს, ხუთშაბათს ასევე პოსტივის დილის გადაცემაში შევხვდებით ერთმანეთს, სადღაც დაახლოებით 9 საათზე და პარასკევს ასევე ხვდებით ერთმანეთს დილით გადაცემაში 9:15 წუთზე, სხვა საინტერესო თემატიკით და ასევე რადიო ფორტუნა თქვენ ყოველ ასე ვთქვათ
დილით 3-ჯერ გაძლევთ იმის საშუალებას, რომ აი იმ კვირის და იმ დღის ასტროპროგნოზს გაეცნოთ. ჟურნალი თბილისელები და გაზეთი ასეულდასვალი. აი ყველგან თქვენ ამოიკითხავთ ამ ინფორმაციას. იქნებით იმედი ამ ინფორმაციით კმაყოფილი და იმედია იქნებით წარმატებული, გაფრთხილებული და შეიარაღებული. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მე დაგემშვიდობებით, გისურვებთ ბედნიერ კვირას. მომავალ შეხვედრამდე.